possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Საპროტესტო აქციების დასასრული სომხეთში. Პანდემიების ისტორია, შუა საუკუნეების სიმბოლო, შავი ჭირი, ეკონომიკური ცოდნის მნიშვნელობა, რაში გვჭირდება ეკონომისტები. Მოგესალმებით, ეს 52 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. Შეიძლება ითქვას, თითქმის ერთთვიანი საპროტესტო მოქმედებები, საპროტესტო აქციები დასრულდა ერევანში, სომხეთის დედაქალაქში და სწორედ ეს საკითხი იქნება, თუ რა საპროტესტებდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და რითი დასრულდა, რა არის ამ ყველა ამ პროცესის მომავალი, იქნება ჩვენი საუბრის საგანი. რეზი ქოიოვასთან ერთად, რეზი გამარჯობა. Მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. Მოდი პირველ რიგში ვთქვათ, შევახსენოთ მაყურებელს, თუ რა იყო პროტესტის შინაარსი, ხო, რისთვის იყო ეს ერთთვიანი, ესე ვთქვათ, კარვების აქცია სომხეთის დედაქალაქში. Პროტესტის მთავარი საფუძველი გახდა ნიკოლ ფაშინიანის, სომხეთის პრემიერ-მინისტრის გამოსვლა ეროვნული ასამბლეის წინაშე, პარლამენტის წინაშე, სადაც მან შეიძლება ითქვას რადიკალურად შეცვალა სომხეთის დამოკიდებულება მთიანი ყარაბაღის რეგიონის მიმართ. მთავარი აქცენტი, რაზეც მან ისაუბრა, იყო სტატუსის საკითხი. მან თქვა, რომ ჩვენ ადრე მთავარ აქცენტს ვაკეთებდით მთიანი ყარაბაღის სტატუსზე, რომელიც უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების და სომხეთი მოსახლეობის უფლებების გარანტორი, მაგრამ ეს იყო არასწორი მიდგომა. ჩვენთვის მთავარია უსაფრთხოების და უფლებების გარანტიების დაცვა და სტატუსი ამის მხოლოდ ერთი საშუალება შეიძლება იყოს, ის არ უნდა იქცეს თვითმიზნად. Რაც რადიკალური ცვლილება იყო სომხეთის პოლიტიკის მთიანი ყარაბაღის მიმართ, მან ამ პოლიტიკას ძველ პოლიტიკას შეცდომა უწოდა და თქვა, რომ ჩვენ ადრე უცნო წავსულიყავითო გარკვეულ დათმობებზე, რაც გააპროტესტა სწორედ ოპოზიციამ. მან საკუთარ თავს უწოდა წინააღმდეგობის მოძრაობა და მთავრობას, ნიკოლ ფაშინიანს, არსებულ ხელისუფლებას უწოდებდა ადანაშაულებდა სამშობლოს ღალატში. კი ბატონო, ეს ყველაფერი მოყვა იმას საბოლოო ჯამში, რომ გასულ წელს ჩატარდა ვადამდელი არჩევნები სომხეთში, რომელშიც ნიკოლ ფაშინიანმა გაიმარჯვა, საკმაოდ დამაჯერებლად გაიმარჯვა, ასე ვთქვათ, ომში განცდილი მარცხის შემდეგ. Რამდენად ჰქონდა ოპოზიციას, ასე ვთქვათ, გარკვეული მხარდაჭერა იმისა, რომ ამგვარი საპროტესტო აქცია დაეწყო იმის შემდეგ, რომ ამგვარი წარმატების, ასეთ წარმატებას მიაღწია ფაშინიანმა მარცხის შემდეგ ომში, ხო? Და საბოლოო ჯამში რას მიაღწიეს ამ აქციებით, რა არის შედეგი ესე? ხო, ანუ თვითონ აქციების საბოლოო შედეგმა, ანუ მისმა დაშლამ, აჩვენა, რომ ამას, ასე ვთქვათ, დიდი წარმატება ამ აქციებს არ მოხოლია, მათ ვერ მოახერხეს გაემეორებინათ 2018 წლის მსხავერდოვანი რევოლუციის სცენარი, რომლის მიზანიც სავარაუდოდ მათ გააჩნდათ. ნიკოლ ფაშინიანს აქვს საკმარისი ლეგიტიმაცია, რომელიც მან მოიპოვა სწორედ ამ ვადამდელი არჩევნების შედეგად და შეიძლება ითქვას, რომ მთიანი ყარაბაღის თემა მოსახლეობამ დაინახა, რომ ეს იყო რაღაც, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ძალებს შორის შიდა პოლიტიკური ბრძოლის თემა. ზოგადად, რომ შევხედოთ, მთიანი ყარაბაღის საკითხი სომხეთის საზოგადოებაში ყოველთვის იყო უფრო შიდა პოლიტიკური თემა, ვიდრე გეოპოლიტიკურის გარკვეულ წადაღაც ეროვნული იდენტობის ნაწილსაც წარმოადგენდა. თუმცა ისიც ნათლად გამოჩნდა ბოლო წლებში, რომ მთიანმა ყარაბაღმა დაკარგა, ასე ვთქვათ, მთავარი თემის სტატუსი, ის ჩაანაცვლა თანდათან, ვთქვათ, ეკონომიკურმა თემებმა, სოციალურმა თემებმა და სწორედ ეს იყო მიზეზი იმის, რომ ამ აქციებმა ვერ მოიპოვა, ასე ვთქვათ, ვერც საკმარისი მხარდაჭერა და რაც ყველაზე მთავარია, ოპოზიცია ვერ წარმოადგენდა რაღაც ახალი იდეები მთიან ყარაბაღთან დაკავშირებით. Ეს რო შევხედოთ, სომხეთში არის ორი მთავარი მიმართულება ყარაბაღთან დაკავშირებით. ერთი ეს არის ცალკრივი დათმობების პოლიტიკა, რასაც არსებული ხელისუფლება აწარმოებს, რასაც ეფუძნება იმ დაშვებას, რომ სომხეთს არ ყავს საკმარისად ძლიერი არმია, მას არ აქვს საკმარისი რესურსები, რომ, ასე ვთქვათ, რევანში დაიწყოს და დაიბრუნოს, ასე ვთქვათ, ის ტერიტორიები, რომელიც მან დაკარგა ყარაბაღის მეორე ომის შედეგად. მეორე ეს არის რაღაც ისეთი პატრიოტული მობილიზაციის თემა, რომელსაც ოპოზიცია ავითარებდა, თუმცა მის უკან რეალურად არ ედგა არაფერი, მას არ ჰქონდა, ასე ვთქვათ, არც ხარდაჭერა მოსახლეობაში და არც, ასე ვთქვათ, მოსახლეობის მხრიდან იმის განცდა, რომ ეს რევანში რეალურად არის შესაძლებელი. კი ბატონო. და ასევე მნიშვნელოვანია ალბათ ის ფაქტი, თუ ვინ იყვნენ ესე ვთქვათ პროტესტანტები, ხო, ვინ აპროტესტებდა ფაშინიანის პოლიტიკას. ხო, აი აქციების დაშლის შესახებ განაცხადა იჩხან საგატელიანმა, ესეთ პოლიტიკოსია, რომელიც რეალურად ერთადერთი ახალი პოლიტიკოსი იყო, რომელიც ამ აქციებზე გამოჩნდა. რეალურად ამ პროტესტის მთავარი, ასე ვთქვათ, არქიტექტორები იყვნენ ყოფილი პრეზიდენტები, ქოჩარიანი და სარქისიანი და ეს ძალიან კარგად გამოიყენა ნიკოლ ფაშინიანმა, რომელიც მუდმივად ადანაშაულებდა ოპოზიციას, რომ ის იქცა ინსტრუმენტად აი ყოფილების, ასე ვთქვათ, რაღაც რევანშისტული მისწრაფებების განსახორციელებლად.
და იმ ვითარებაში, როდესაც ვთქვათ ფაშენიანი სანამ უპირისპირდება ამ ძველ ელიტას, ყოფილ პრეზიდენტებს, მას ყოველთვის ექნება დიდი უპირატესობა გამომდინარე მაღალი ანტირეიტინგიდან, რომელიც ვთქვათ ქოჩარიანსაც აქვს და სარქისიანსაც. და სწორედ ამაზე კარგად ითამაშა, ასე ვთქვათ, არსებულმა ხელისუფლებამ და პროტესტს რეალურად არც ახალი იდეები ემატებოდა, როგორც კი და არც მასობრივი მობილიზაცია მომხდარა მასალა. ბატონო, შენ დათმობის პოლიტიკა ახსენე და ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი. სად არის ამ წუთას მოლაპარაკებების პროცესი აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის? ხო, ანუ ამ პროცესში, ვთქვათ, დათმობითი პოლიტიკის წარმოება იყო ამ პროტესტის მთავარი მოტივატორი, ასე ვთქვათ. ხო, მთავარი საკითხი, რომელიც ახლა განიხილება, ეს არის საზღვრის დელიმიტაცია, დემარკაციის საკითხი. შეიქმნა უკვე სასაზღვრო კომისიები, მათ შორის იმართებას ხო შეხვედრები, მათ შორის როგორც მოსკოვის ორგანიზებით, ასევე ბრიუსელის ორგანიზებითაც, მაგალითად შალმიშელის თაოსნობით გამართული ბოლო შეხვედრას, რომელიც მაისში გამართა, მოხვა სწორედ ამ სასაზღვრო კომისიის შეხვედრა და მთავარი საკითხი სწორედ ამ მიმართულებით მიმდინარეობს. ამასთან პარალელურად არის სხვადასხვა მიმართულებები, ეს არის თქვათ კომუნიკაციის აღდგენა, სატრანსპორტო კომუნიკაციის აღდგენა, არის ეკონომიკური განვითარება რეგიონის და ასე შემდეგ. ჩვენ თუ დავაკვირდებით მთელი დინამიკას, რომელიც კონფლიქტის მეორე ომის შემდეგ იყო, რუსეთის მხრიდან თავდაპირველად იყო მცდელობა, რომ მომხდარიყო სწორედ ეკონომიკური ფორმატების ამოქმედება და შემდეგ გადასულიყვნენ ისინი თანდათან ამ საზღვრის საკითხზე, თუმცა მთელმა რიგმა ინციდენტებმა საზღვართან აჩვენა, რომ საზღვრის დელიმიტაცია, დემარკაციის საკითხი უმთავრესია და სწორედ აქეთ გადმოერთო ეხლა მთავარი ყურადღება. მოლაპარაკებებთან დაკავშირებით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ გარკვეულწილად მოხდა გაყოფა საერთაშორისო აქტორების, ანუ თუ მთიანი ყარაბაღის საკითხი იყო ერთ-ერთი უიშვიათესი საკითხი მსოფლიო პოლიტიკაში, რასაც დასავლეთი და რუსეთი ერთმანეთში თანხდებოდა და ასე ვთქვათ ეუთოს მინსკის ჯგუფის ფორმატში ისინი თანამშრომლობდნენ, რადგანაც ორივე მხარეს მიზანს წარმოადგენდა ასე ვთქვათ სტაბილური სიტუაციის შექმნა რეგიონში, ახლა აშკარა არის, რომ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ასე ვთქვათ ეს მხარეები ერთმანეთს დაშორდნენ, ეუთოს მინსკის ჯგუფმა შეწყვიტა ფაქტიურად არსებობა, ის არც იკრიბება უკვე და რეალად არის ორი ცალკე მიმართულება, ცალკე ასე ვთქვათ რუსეთის ასე ვთქვათ აქტიურობით, რომელიც შედარებით შენელდა უკრაინაში ომის გამო, თუმცა არ უნდა ვიფიქროთ, რომ ის საერთოდ გაქრა, მაგალითად ლავროვი ერთი კვირის წინ იყო სომხეთში და სწორედ ამ საკითხებზე ისაუბრა და მეორე მხრივ არის გააქტიურებული ევროკავშირი, რომელმაც შარლ მიშელის თაოსნობით ორჯერ აპრილსა და მაისში შეახვედრა ერთმანეთს ილჰამ ალიევი და ნიკოლ ფაშინიანი, თან ეს შეხვედრები არ დასრულებულა რაღაც ისეთი ზოგად პოლიტკორექტული განცხადებით, არამედ მათ მოყვა რაღაც კონკრეტული შედეგები, ვთქვათ როგორც საზღვრის დელიმიტაცია, დემარკაციის მიმართულებით, ასევე ვთქვათ ეკონომიკური მიმართულებით. კი ბატონო, მადლობა. რეზია, ეს იყო რეზიკოიავა. ახლა კი სანდრო ცაგარელი განაგრძობს საკუთარ რუბრიკას პანდემიების ისტორიაზე და დღევანდელ ვიდეოში მოგვითხრობს შუა საუკუნეების სიმბოლოზე, შავჭირზე. დღეს მინდა წინა სერიაში დაწყებული ამბები გავაგრძელო. როგორც გახსოვთ, ჩვენ ერთად ვიმოგზაურეთ პანდემიების და ეპიდემიების ისტორიაში. დაწყებული პელოპონესის ომის დროს გაჩენური ათენური ჭირით, ვიდრე ბიზანტიის იმპერატორ იუსტინიანეს სახელთან დაკავშირებული ახალი ვირუსული დაავადებით. წინა სერიის შემდეგ ინფორმაცია რამდენიმეჯერ განახლდა მაიმუნის ყვავილის გავრცელებაზე და რამდენიმე დღის წინ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაც კი შეიკრიბა ამ საკითხზე სამჯეროდ. თუმცა კითხვები ჯერ კიდევ უფრო მეტია, ვიდრე პასუხები. ჩვენ მიახლოებით 10 საუკუნეში გავჩერდით და მივადექით ეპოქას, რომელსაც ხშირად ბნელ შუა საუკუნეებსაც უწოდებენ. რელიგიურ ფანატიზმსა და ანტიკური ცოდნის დაიწყებასთან ერთად კიდევ რა იყო იმის მიზეზი, რის გამოც ხალხმა ამ ეპოქას ბნელი შუა საუკუნეები შეარქვა? და როგორ აღმოჩნდა მარტივი ვირუსი გენოციდის მიზეზი მიმართული ერთი კონკრეტული რასობრივი ჯგუფისკენ? ამ ეპოქას თუ რამე ორი სახელი უნდა ვუწოდოთ, ეს არის კეთრი და შავი ჭირი. მათი სახელები დღემდე როგორც ყველაზე უბედური და საშინელი სიმბოლოებად შემორჩა ჩვენს გონებასა და ყურს. კეთრის ბაქტერია, რომელიც სხვადასხვა მონაცემებით აფრიკიდან ან ინდოეთიდან გავრცელდა ევრაზიის კონტინენტზე, სიკვდილიანობაზე მეტად სოციალურ დისტანცირებას და გაუცხოებას იწვევდა. კეთრის შესაბამისი სიტყვა უძველესი დროიდან შემონახულია სხვადასხვა ტექსტებში, მათ შორის ბიბლიაში. სხვადასხვა ენა კეთრის აღწერს განსხვავებულ სიტყვებს ინახავს. მათ შორის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესოა ინდური სიტყვა ხუშა, რომელიც გარეთ ჭამას გულისხმობს. თუმცა ყველა სახელი კანის ვიზუალური მხარის ცვლილებას გვაუწყებს. კეთრი ევროპაში მძლავრად მერვე საუკუნეში გამოჩნდა და ასწლეულობით დარჩა ჩვენ შორის. როგორც ჩანს, ის წმინდა მიწიდან დაბრუნებულმა მომლოცველებმა და ჯვაროსნებმა ჩამოიტანეს ევროპაში. აღსანიშნავია, რომ კეთრი სხვა გადამდები დაავადებებისგან განსხვავებით უფრო ხშირად დაბალ ფენაში ვრცელდებოდა. ეს კი ფეოდალურ სამყაროში კიდევ ერთი კარგი დამატებითი საშუალება იყო არსებული სოციალური წყობის სამართლიანობის დასამტკიცებლად. კეთრი ძირითადად დაავადებულთა სოციალურ სეგრეგაციას და იზოლაციას იწვევდა. მათ ქალაქის განაპირას ან მონასტრებთან ახლოს ასახლებდნენ.
Catolicul Eclesiis Mir, Ketronebis, Nahirot, Drat Michneva, Helsutskobda, Mati Upaso, Shromis Gamokanibas. Radkon de Pactariul Dava Debas, Zokshem Troshi, Uprohrma, Religiul Mizesepsat, Udzebnitnen. Rasat Pnil, Shua Saukunepsi, Zokshem Troepsi, Kotsonze Tatsuastan, Nashotipis, Exorcismis, Stelobeptan Mimhaudit. Socialul distanțirebis, Mzgausat, Carantinit Shua Saukunebidan Ireb Sapuzuls. Ta is, Ketrze Peurat Sashish, Ta Sazarel. Shawich iris დაავადებასთან არის დაკავშირებული. Როგორც ჩანს მცირე გამყინვარების ეპოქის დადგომასთან ერთად, ცენტრალურ აზიაში გაჩნდა ახალი ბაქტერია, რომელიც 1356 წელს ევროპაშიც გამოჩნდა. Shawich სიკვდილი, დაავადება, რომელიც იმ დროინდელთა რწმენით აღსასრულის დასაწყისი იყო. Ეს მართლაც არ იყო შორს სიმართლისგან, რადგან შორეული აღმოსავლეთიდან, ჩინეთსა და შუა აზიის სტეპებიდან გემებით კვლავ მღრნელების საშუალებით გავრცელდა დაავადება, რომელსაც ხალხმა Shawich iri უწოდა. Თანამედროვე ლაბორატორიული გამოკვლევები ადასტურებს, რომ შავი ჭირი დღესდღეობით არსებული და გავრცელებული ყველა ენტერობაქტერიების მშობელია. Ის სეპტიკური დაავადება იყო, რომელიც სისხლში ჩნდებოდა და მისი გავლით მთელს ორგანიზმს აზიანებდა. Ის იწვევდა ჩირქოვან გამონაყარს, რომელიც საბოლოოდ სხეულს მუქად აშავებდა და მალე ტანჯვით კლავდა ადამიანს. Თუმცა თანამედროვეები მას დიდ ჭერიანობას ან უდიდეს სიკვდილიანობას ეძახდნენ. Მაგრამ მაინც რა იყო ასეთი მასშტაბური ეპიდემიის გავრცელების მიზეზი? Ak randomime faktori unda gamoqot, romelats kheli sheuzqo shavi chiris ase partot gavrtselebas. Mongoluri sakhmtipoebi, romelits chinetis zghvidan shavzghomde iqo gadaqimuli, khels utsqobda rogorc jaris aseve moojreta mashtabur gadaadgilebas. Evropashi me-14 saukunis dasatsqisidan daqebulma qinvebma da ukhnalekhianobam ganadgura mosavlebi mravali tsqis gamolobashi. Aman ki 1315-17 tslebshi gamoiqvia Evropis shimshili. Svadasva shefasapebit 2 milionamde adamiani shimshili daiqoba, kholo 10 ობით კი დაავადდა. Ამან მოსახლეობის საერთო იმუნიტეტიც დაასუსტა. Აღსანიშნავია ფრანგულ და ინგლისურ სამეფოებს შორის გამართული ასწლიანი ომი, რომელიც ამ პერიოდს დაემთხვა, რაც კიდევ უფრო მეტად ამძაფრებდა მოსახლეობის სიღარიბეს. Ომი კიდევ ერთ მნიშვნელოვან მომენტთან იყო დაკავშირებული. Მოსახლეობამ დაიწყო უფრო მჭიდრო ციხესიმაგრეების და გალავნების შიგნით ცხოვრება. პირველად გაჩნდა ადრეული ურბანიზაციის ნიშნები. Socialul distanțirebis შემცირება, ასევე კარგი ნიადაგი გამოდგა ბაქტერიების გავრცელებისთვის. Shawich iri ცხადი არ მხოლოდ ევროპაში, არამედ უპირველესად შორეულ და ახლო აღმოსავლეთში გაჩნდა. Ჯერ კიდევ ევროპაში გამოჩნამდე ჩინეთის პროვინციები მოიცვა ახალმა დაავადებამ, რომელმაც გაანადგურა და გაუდაბურა ჩინეთის ჩრდილო-აღმოსავლეთი. Შემდეგ წლებში კი იგი ინდოეთში, სპარსეთში და ეგვიპტეში გავრცელდა. Ევროპაში მისი გავრცელების სხვადასხვა ვერსია არსებობს, მაგრამ ყველა მათგანი იტალიურ ქალაქ სახელმწიფოებთან არის დაკავშირებული. Ერთ-ერთი ვერსიით ის ქალაქ გენუაში მონღოლური ალყის დროს გაჩნდა. Მართალია მეომრებმა ქალაქში ვერ შეაღწიეს, მაგრამ ვირთხებმა შეძლეს ბარიკადების გადალახვა და ქალაქში ბაქტერიის შეტანა. Მეორე ვერსიით კი ის 1357 წელს გენუელმა ვაჭრებმა ყირიმიდან ქალაქ მესინაში შეიტანეს. თავად შავი ჭირი მღრნელის რწყილით ვრცელდებოდა ადამიანზე. Malevi დაიწყო გენუელთა დევნა ყველა ქალაქიდან. Ისინი მესინიდან გამოყარეს, რის შედეგადაც სცადეს საკუთარ ქალაქში დაბრუნება. Მაგრამ იქ მოქალაქეები უკვე პანიკური შიში დაუხდნენ და მოახლოებულ გემებს კატაპულტები დაუშინეს. Მალე მსგავსი ისტორიები ხმელთაშუა ზღვის უამრავ პორტს მოედო. Სიტყვა კარანტინი იტალიური 40 დღის აღმნიშვნელი სიტყვიდან მოდის. Სწორედ ამდენ ხანს თხოვდნენ ჯერ ვენეციაში და შემდგომ სხვა საპორტო ქალაქებში ახალშემოსულ გემებს გაჩერებულიყვნენ პორტში და არ გადასულიყვნენ ქალაქში. ეს ეფექტორი გამოდგა სამუდაოდ დამკვიდრდა გადამდებ დაავადებებთან ბრძოლის არსენალში. 1351 წლამდე ამ დაავადებამ რამდენიმე ტალღად შეუტია ევრაზიის კონტინენტს, თუმცა ეს დასასრულს არ ნიშნავდა. 1400 წლამდე ის კიდევ უფრო შორს მიდიოდა და იქამდე გადარჩენილ ქალაქებსა თუ სოფლებს ედებოდა. რამდენიმე ასწლეული შემდეგ 1665-66 წლებში შავმა ჭირმა უკვე ლონდონში იფეთქა. სხვადასხვა შეფასებებით შავმა ჭირმა 60-დან 200 მილიონამდე ადამიანი მოკლა, როგორც მინიმუმ ევროპის მოსახლეობის 30% სულ რამდენიმე წელიწადში გაანადგურა. სოფლიოს ორ საუკუნეზე მეტი დასჭირდა იმისთვის, რათა დემოგრაფიული ბალანსი 1330 წლის დონეზე დაებრუნებინა. Იმისთვის, რათა კარგად დავინახოთ შავი ჭირის მასშტაბი, ამ გრაფაზე ხედავთ COVID-19-ით ამ წუთისთვის დაღუპულთა რაოდენობას და შავი ჭირი დაღუპულთა რაოდენობის ორ ვერსიას. კატასტროფის მასშტაბი უზარმაზარი იყო. არანაკლები სიდიდის იყო შავი ჭირის მიერ დატოვებული მემკვიდრეობა. თანამედროვე ენით რო ვთქვათ, მან ეკონომიკური, პოლიტიკური და კულტურული კრიზისი გამოიწვია ევროპაში. იმასთან ერთად, რომ შემცირდა ვაჭრობა, მაღალი სიკვდილიანობის გამო შეიქმნა მუშახელის, ანუ ყმების დიდი დეფიციტი. მიწები დაუმუშავებელი რჩებოდა, საძოვრებს კი ტყეები ყლაპავდა. ამან კი უამრავი მემამული გააღატაკა.
ფეოდალები იძულებულნი გახდნენ ყმები სხვა მხარეებიდან დაიქირავებინათ. ჩამოეყვანათ და მათთვის ფული მიეცათ, როგორც სამუშაო გასამრჯელო. ეს ფეოდალური სამყაროსთვის უცხო რამ იყო. ყველა ბატონ საკუთარი ყმა ყავდა და მათი შრომა ისედაც პატრონს ეკუთვნოდა. ამ ახალ რეალობაში კი ყველაფერი სხვაგვარი გახდა. საფუძველი ჩაეყარა შრომის ყიდვას და ბურჟუაზიულ საზოგადოებრივ წესრიგს. ასევე შრომის უნარიანი მამაკაცების სიმწირის გამო გაჩნდა გადაუდებელი საჭიროება ახალი ტექნოლოგიების მოფიქრების. Სწორედ ამ პერიოდში ჩნდება ევროპაში მექანიკური საათები, სათვალეები და სხვა. შავ ჭირს ძლიერი კულტურული ეფექტის ჰქონდა. უმწეობაში დარჩენილმა მოსახლეობამ კურნალობის და შელოცების ძველი ქრისტიანობამდელი ტრადიციები გაიხსენა. Misticul და არაქრისტიანული კონცეფტები ხელოვნების ყველა სფეროში აისახა. Gotikuri stili kargat asakhavs velur arakhristianuli kulturis shechras dasalul katolikur samqaroshi. Tu es shertsma khelonebasa da arkhitekturashi sabolovat saintereso gamodga religiur ritualebsa da shelotsvebtan katolikuri eklesia sheuutsqnarebeli aghmochta. Evropashi mali daiqeba shuo saukunebis bolom zlavri talga, rasats mogvienebit kudianebze bzolas shearkmeven. Ჯადოქრებთან და ჩხიბავებთან გამოცხადებულმა ფანატიკურმა ომმა ევროპა მალე ეკლესიისადმი ანტაგონიზმამდე და რეფორმაციამდეც კი მიიყვანა. უამრავმა ბაქტერიულმა და ვირუსულმა დაავადებამ, რომელზეც აქამდეც უკვე ბევრი ვისაუბრეთ, ახალი ადგილი იპოვა. ეს იყო ახალი კონტინენტი, ამერიკა. Ამაზე საუბარი დასავლურ მედიაში მიღებული არ არის და ალბათ ცოტას თუ გაგიგიათ ამერიკული ჭირის ან კოლუმბის დაავადებათა მიმოცვლის შესახებ. Რა არის ასეთი საიდუმლო ამ ჭირში? თითქოს ერთი მარტივი ყვავილოვანი დაავადება. Მაგრამ შედეგები კატასტროფული აღმოჩნდა. ალბათ ყველას გაგჩნდათ კითხვა, კი მაგრამ სად გაქრა ის ხალხი, რომელიც ამერიკაში კოლუმბის ჩასვლამდე ცხოვრობდა? 1493 წელს 17 გემი კოლუმბის მეთაურობით დაიძრა მაშინდელი რწმენით აღმოსავლეთ ინდოეთისკენ, უკვე მეორე ექსპედიციით. კერძოდ ჰისპანიოლის დღევანდელი ჰაიტისა და დომინიკის რესპუბლიკის კუნძულისაკენ. გემებზე ყავდათ პრაქტიკულად ყველა მოშინაურებული ცხოველი, ღორების, ცხენების და ცხვრების ჩათვლით. კუნძულზე ჩასვლისთანავე გავრცელდა ღორის ჭირი, რომელიც ადგილობრივებს აზიანებდა, ევროპელებს კი არა. 1519 წელს იგივე კუნძულზე უკვე ჩუტყვავილის და სხვა ვირუსების გავრცელება დაიწყო. ადგილობრივ მოსახლეობას განსხვავებით ევრაზიელებისგან და აფრიკელებისგან არ ჰქონდათ ისტორიული გენეტიკური იმუნიტეტი ამ დაავადებების მიმართ. ამის მიზეზი ამერიკის კონტინენტზე მიმაცხოვრებლების იზოლაცია იყო დანარჩენი სამყაროსგან. მათ არ ჰქონდათ წინა 1000 წლეულებში გამოვლილი ის იმუნური გამოცდილება, რაც დედამიწის აღმოსავლეთ ჰემისფეროში მოხდა. მოგვიანებით კი აფრიკიდან 12 მილიონზე მეტი მონის გადაზიდვამ კიდე უფრო მომაკვდინებელი და ახალი ვირუსების გავრცელება შეუწყო ხელი ახალ კონტინენტზე. 1520 წელს, როდესაც კორტესის მეთაურობით ესპანელები დღევანდელ მექსიკაში, აცტეკთა იმპერიაში შეიჭრნენ და დედაქალაქ ტენოჩტიტლანს მიადგნენ, მოსახლეობის უმეტესობა დაავადებული იყო და წინააღმდეგობის გაწევაც ვერ შეძლო. შესაბამისად, კოლონიალიზაციის პირველ 150 წელიწადში ადგილობრივი მოსახლეობის 85-90% ვირუსული დაავადებებისგან დაიღუპა. აი ეს არის პასუხი იმაზე, თუ სად გაქრა ისეთი უზარმაზარი იმპერიები, როგორიც იყვნენ აცტეკები და ინკები. თუმცა საპირისპირო მიმართულებითაც ამერიკიდან ევროპაში მოგზაურებმა ოქროს, პომიდურის, კარტოფილისა და სიმინდის გარდა კიდევ ჩაიტანეს ერთი რამ: ვენერიული დაავადება სიფილისი. არსებობს მოსაზრებები, რომ სიფილისი ევროპაში იქამდეც არსებობდა, ისევე როგორც ევროპელები დაავადებულ ხალხს აფრიკიდან და ევროპიდან სპეციალურად აგზავნიდნენ ამერიკაში. ეს სპეკულაციების თემაა, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ათეულობით მილიონი ადამიანი ამ ვირუსული დაავადებებისგან დაიღუპა და ამ უზარმაზარი ცივილიზაციებისგან მხოლოდ ძველი ნაგებობები გადაგვრჩა. ახალი კონტინენტი კი ევროპული სახელმწიფოების კოლონიური დაპირისპირების მთავარ ასპარეზად გადაიქცა. შემდეგ სერიაში მოგიყვებით უკვე ინდუსტრიული და თანამედროვე ეპოქის ეპიდემიებზე და პანდემიებზე, როდესაც გაჩნდა პირველი იმედი, ახალი წამლები, ანტიბიოტიკები. მაგრამ მეორის მხრივ გაზრდილმა საერთაშორისო მოგზაურობამ და ტრანსპორტირებამ ეს სიკეთე საკმაოდ დააბალანსა. ეკონომიკური ცოდნა თანამედროვე ეპოქის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ამის მიუხედავად 1000 წლეულების მანძილზე საზოგადოებებში უამრავი იყო სახელმწიფო მოღვაწე, რელიგიის თეორეტიკოსი, სახელმწიფოს მართვის თეორეტიკოსი, თუმცა მათ რიგებში არ შედიოდნენ ეკონომისტები. რაში გვჭირდება ეკონომისტები? სწორედ ამ პროფესიის აუცილებლობაზე ისაუბრებს მათე გაბიცინაშვილი საკუთარ სიუჟეტში „რაში გვჭირდება ეკონომისტები“. ცოტა ხნის წინ გამოცემა Guardian-ზე ბრიტანელი სოციოლოგის ჯონ რეპლის მიერ გამოქვეყნებული სტატია სახელწოდებით „როგორ იქცა ეკონომიკა რელიგიად“ იწყება შემდეგი სიტყვებით: „მიუხედავად იმისა, რომ ბრიტანეთს საკუთარი ეკლესია აქვს, ცოტა ჩვენთანგანი თუ ვუთმობთ მას ყურადღებას, რადგან ჩვენ უფრო დიდი ძალაუფლების მქონე რელიგიის იმდევარნი ვართ, რომლის გარშემოც ტრიალებს ჩვენი ცხოვრება. ესაა ეკონომიკა.
დაფიქრდით ამაზე. ეკონომიკა თავის მიმდევრებს გვთავაზობს ყოვლის მომცველ დოქტრინას საკუთარი მორალური კოდექსით, რომელიც მისი მიმდევრებისთვის ერთადერთი ხსნაა ამ ცხოვრებაში. ეს იდეოლოგია იმდენად შთამბეჭდავი და დამაჯერებელია, რომ მისი მიმდევარი მორწმუნეები მთელი საზოგადოების ამ იდეოლოგიის მოთხოვნების შესაბამისად მოწყობისკენ ისწრაფვიან. ამ იდეოლოგიას ყავს თავისი გნოსტიკოსები, მისტიკოსები, ჯადოქრები, რომლებიც ქმნიან ფულს სრულიად ჰაერიდან და ამას აკეთებენ ისეთი შელოცვების გამოყენებით, როგორიცაა დერივატივი ან სტრუქტურირებული საინვესტიციო მანქანა და ასე შემდეგ. Და ისევე როგორც ძველ რელიგიებს, რომლებიც მან ჩაანაცვლა, მასაც ყავს თავისი წინასამეტყველები, რეფორმატორები, მორალისტები და რაც მთავარია, თავისი მღვდელმთავრები, რომლებიც ამ ორთოდოქსიას ჰერესის წინააღმდეგ იცავენ. Მაგრამ თუ ეკონომიკა ახალი და ყველაზე ძლიერი რელიგიაა, მაშინ რა აქცევს ეკონომისტებს ჩვენი ეპოქის თეოლოგებად, ან გნებავთ ჩვენი ეპოქის მოძღვრებად? ამის გასაგებად უნდა უპასუხოთ შემდეგ საფუძველზე მდებარე კითხვას: რაში გვჭირდება ეკონომისტები? კაცობრიობა ხომ ადამიანური ცივილიზაციის დასაწყისიდან ცდილობს გაუმკლავდეს ეკონომიკურ პრობლემებს და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მან შექმნა მრავალფეროვანი ეკონომიკური სისტემები. ამ ათასობით წლის მანძილზე კაპიტალიზმის დაბადებამდე კაცობრიობამ შექმნა დიდი ფილოსოფოსები, რელიგიური თუ საერო სწავლულები, პოლიტიკური მოაზროვნეები, ისტორიკოსები, სახელმწიფო მოღვაწეები, მაგრამ მათ რიგებში არასდროს იყვნენ ეკონომისტები. რატომ? ერთი სიტყვით მოდით დავიწყოთ. კაპიტალიზმის დაბადებამდე კაცობრიობას ნებისმიერ ისტორიულ ეტაპზე ეკონომიკურ პრობლემებთან გამკლავების ორი მეთოდი ახასიათებდა. პირველი ეს გახლავთ ტრადიცია. მეორე მეთოდი გახლდათ ცენტრალიზებული ხელისუფლება. ესათვის საზოგადოება საკუთარი სოციალური კვალწარმოებისა და ფუნქციონირებისთვის საჭირო ამოცანების შესასრულებლად საზოგადოებრივი რესურსების ათვისებას უზრუნველყოფდა ცენტრალური ხელისუფლების მიერ დადგენილი დირექტივებისა და წესების მიხედვით. ძველ ეგვიპტეში პირამიდები არ აშენებულა იმიტომ, რომ მისი აშენების იდეა რომელიმე კერძო მეწარმის გონებაში დაიბადა. პრეკაპიტალისტური საზოგადოებები გახლდათ ცენტრალიზებული მძანებლური საზოგადოებები, სადაც საზოგადოებრივი ეკონომიკური რესურსების ათვისება მთლიანად ძალაუფლების ზემო ვერტიკალის მიერ პოლიტიკური საჭიროებითა და ძალაუფლებასთან შეზრდილი რელიგიური ეთიკით რეგულირდებოდა. შესაბამისად, საჭირო შრომითი რესურსის, მიწისა და კაპიტალის ათვისებას ძალაუფლების ვერტიკალიდან წამოსული ბრძანებები არეგულირებდა. იქნებოდა ეს ფარაონი, ფეოდალი, მონარქი თუ სხვა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ათასობით წლის მანძილზე სხვადასხვა საზოგადოებებმა მრავალფეროვანი ეკონომიკური ორგანიზების მოდელები შექმნეს ტომის ბელადებით, ფარაონებით, ფეოდალებითა და მონარქებით სათავეში, სადაც მაგალითად ეკონომიკური საჭიროებების მოსაგვარებლად ფულის როლს მრავალი სხვადასხვა რამ ასრულებდა, დაწყებული მოლუსკებითა და დიდი ქვებით და გაგრძელებული ვერცხლითა და ოქროთი. ამ საზოგადოებებში ეკონომიკური რესურსების ათვისებასა და შემოსავლების განაწილებას ან რელიგიური ადაწესები, ან ბრძანებები განაპირობებდა. მათ არ სჭირდებოდათ ეკონომისტები. თეოლოგები, პოლიტიკური თეორეტიკოსები, სახელმწიფო მოღვაწეები, ფილოსოფოსები, ისტორიკოსები კი, მაგრამ რაც არ უნდა უცნაური იყოს, ეკონომისტები არა. რადგან სოციალურ სისტემაში ეკონომისტების საჭიროება საზოგადოების გადარჩენის საკითხის მესამე გადაწყვეტის, გნებავთ მესამე მეთოდის საჭიროებამ განაპირობა. ეს მესამე გადაწყვეტა გახლდათ ევროპულ საზოგადოებებში კაპიტალისტური საბაზრო სისტემის ჩამოყალიბება. ჯერ კიდევ მე-16 და მე-17 საუკუნემდე მთელი მსოფლიო ვერ წარმოიდგენდა საბაზრო სისტემის საჭიროებას, რადგან კაპიტალისტური გაგებით სამუშაო ძალა, ანუ დაქირავებული ანაზღაურებადი შრომა, ან მიწისა და კაპიტალის კერძო საკუთრება არ არსებობდა როგორც წარმოების პროცესის ძირითადი ეკონომიკური ფაქტორები იმ გაგებით, როგორც ის დღეს იყიდება ბაზარზე. ცხადია, შრომა, მიწა და ტექნოლოგიები, ანუ კაპიტალი როგორც მამულების, ადამიანებისა და ხელსაწყოების გაგებით მუდმივად თანაარსებობდა და ნებისმიერი სოციალური სისტემის კვალწარმოების განმაპირობებელ მექანიზმს წარმოადგენდა. მაგრამ აბსტრაქტული მიწის საკუთრების, აბსტრაქტული სამუშაო ძალისა და კაპიტალის თანამედროვე გაგებით არა. მიწა, შრომა და კაპიტალი როგორც წარმოების აგენტები, როგორც უპირობო დეჰუმანიზირებული ეკონომიკური აგენტები კაცობრიობის ისტორიის უკანასკნელ პერიოდს უკავშირდება. ის დაკავშირებულია კაპიტალიზმის უპირველესად როგორც თანამედროვე სოციალური სისტემის დაბადებასთან და შესაბამისად სრულიად თანამედროვე კონცეფციებია.
ეკონომისტის საჭიროება წარმოქმნა რამდენიმე ცენტრალური მნიშვნელობის შეკითხვა. პირველი, რა განსაზღვრავს ფასებს? ერთის მხრივ მიკროდონეზე, ანუ როგორია ცალკეული საქონლის შეფარდებითი ღირებულება სხვა საქონლთან შედარებით, რომელზეც ის უნდა გადაიცვალოს. ესე იგი, შეისწავლის ფასების დონეს ცალკეულ ბაზრებზე და მეორეს მხრივ მაკროდონეზე, რა ფაქტორები განსაზღვრავს ფასების ზოგად დონეს, რაც გულისხმობს ფასების ზოგადი დონის ცვლილების ანალიზს მთლიანად ყველა საქონლისა და მომსახურების ბაზრებზე ერთობლივად. ერთი სიტყვით, პრეკაპიტალისტურ ეპოქაში საქონლის ფასის განსაზღვრული ძირითადი ფაქტორები, როგორიცაა ხელფასების, მოგების, რენტის და საპროცენტო განაკვეთების დონის გაგება, არ იყო მნიშვნელოვანი საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ წარმოებისა და მოხმარების სფეროები კონცენტრირებული იყო შინამეურნეობების დონეზე, შესაბამისად არ არსებობდა ფასების თეორიის აუცილებლობაც. მაგრამ ამისგან განსხვავებით, კაპიტალისტურ საბაზრო სისტემაზე დაფუძნებულ საზოგადოებაში, მაგალითად პურის ფასი მეტწილად განსაზღვრავს თუ რამდენს შეჭამს ხალხი. ასეთ სისტემაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ხელფასების, მოგებისა და საპროცენტო განაკვეთების დონის განსაზღვრული კანონების გაგებას, რადგან ამ ფასების დონეზეა დამოკიდებული იმ სხვადასხვა კლასებისა და სოციალური ჯგუფების არსებობა და პოზიციები სისტემაში, რომელ ჯგუფებსაც გამოხატავენ ეს ეკონომიკური ცნებები. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ეკონომისტს უნდა ეპასუხა, შემდეგია: რა კანონები უდევს საფუძვლად სიმდიდრის წარმოქმნას, ანუ რა ეკონომიკური წესები არეგულირებს წარმოების პროცესს? ეკონომისტების ენაზე რომ ვთქვა, რა ფაქტორები უწყობს ხელს ეკონომიკურ ზრდას? შეგვიძლია ვთქვა, რომ ათასობით საუკუნის მანძილზე თუ თითქმის გაჩერებული იყო, ცხადია ისტორიის წიგნების შესავსებად მრავალ მოვლენას ჰქონდა ადგილი, მაგრამ ცხოვრების პირობების გაუმჯობესება თითქმის არ ხდებოდა. მაგალითად, 1300 წელს, ან გნებავთ 1200 წელს, ან 1100 წელს, ცხოვრები ნებისმიერი გლეხი რომ ჩავსვა დროის მანქანაში და ჩავაგდოთ მე-18 ან მე-19 საუკუნის ეპოქამდე ნებისმიერ პერიოდში, ის დიდ განსხვავებას ვერ შეამჩნევდა. ეს იყო პერიოდი, როდესაც დასავლურ საზოგადოებებში უეცრად იფეთქა სიმდიდრის აქამდე არნახული და წარმოუდგენელი მასშტაბებით შექმნის პროცესმა, რომელსაც მოსახლეობის რაოდენობის სწრაფი ზრდა მოჰყვა. ამ საზოგადოებებში ბოლო ორი საუკუნის მანძილზე ერთულ მოსახლეზე შემოსავალი ახლა 10ჯერ მეტია ვიდრე 1850 წელს. საშუალო სტატისტიკური ევროპელი გლეხი 15ჯერ უფრო მდიდარია ვიდრე 1880 წელს და გლობალური ეკონომიკა ახლა ის 250ჯერ მეტია ვიდრე იყო ინდუსტრიულ რევოლუციამდე. კაპიტალისტურმა საბაზრო სისტემამ მოქმედებაში ჩართო მანამდე მიძინებული წარმოებლური ძალები, შექმნა ახალი კლასები და წარმოქმნა სიდიდის ის მასშტაბები, რომელიც მანამდე საზოგადოებებისთვის თეორიულადაც კი წარმოუდგენელი იყო. შედეგად, ეკონომიკის საჭიროება სიმდიდის წარმოქმნის მიზეზების კვლევასთან ერთად ამ სიმდიდის სხვადასხვა სოციალურ კლასებს შორის გადანაწილების პრინციპების კვლევა-ძიებამაც განაპირობა. მესამე, როგორ ხდება სხვადასხვა სოციალურ კლასებს შორის მათ მიერ ერთობლივად შექმნილი სიმდიდის განაწილება? ესე იგი, რა პრინციპები არეგულირებს შემოსავლების განაწილებას? ვინ ქმნის რეალურად სიმდიდრეს, ვინ მართავს სიმდიდრის შექმნის პროცესს და ვინ რჩება ამ პროცესის გამოგებული? სწორედ შემოსავლების განაწილების საკითხს უკავშირდება ეკონომიკის ისტორიაში გაჩაღებული პირველი ყველაზე დიდი ინტელექტუალური დუელი მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში, ადამ სმიტის ერთა სიმდიდრის გამოსვლიდან ზუსტად 30 წლის შემდეგ, ინგლისელ ეკონომისტებს დევიდ რიკარდოსა და თომას მალთუს შორის, რომელმაც მნიშვნელოვნად განსაზღვრა მე-19 და მე-20 საუკუნების სხვადასხვა ეკონომიკური სკოლების განვითარება. შესაბამისად, ეკონომისტების უშუალო ანალიზის სფერო იმ ფუნდამენტური ფაქტორების ანალიზი გახდა, რომლებიც განაპირობებს ხელფასების, მოგების, საპროცენტო განაკვეთებისა და რენტის დონეებს, რადგან ეს ფაქტორები კაპიტალისტურ ეკონომიკაში შემოსავლების განაწილების განსაზღვრულ ფაქტორებს წარმოადგენენ, რომლის გარეშეც შეუძლებელი გახდა ისეთი ფუნდამენტური მნიშვნელობის სოციალური და პოლიტიკური მოვლენების ანალიზი, როგორიც იყო სოციალურ კლასებს შორის დაპირისპირების ბუნება, პოლიტიკური არასტაბილურობა, ფინანსური პანიკები და სხვა. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ბიზნეს ციკლები, ანუ რამდენად სტაბილურია კაპიტალისტური ეკონომიკური და სოციალური სისტემა, რა აფერხებს ეკონომიკურ ზრდას და რა იწვევს დეპრესიებს, რყევებს საქონლისა და მომსახურების წარმოებაში.
precapitalistul epocașii, economicului sistemis funcționirebistuis sedimeti produktis armăkna prerequisiti iqo. Precapitalistul epocașii ger iqo țarmoeba, șemdeg xtebuda șemosavlebis ganațileba da șemdeg țarmoiknebuda valida crediti. Რომ აღვნათ, ჯერ ხმები მუშაობდნენ მიწაზე და აწარმოებდნენ საქონელს, ანუ ხდებოდა წარმოება, მერე ფეოდალი თავის შერიბს გაგზავნით და თავისი წილის ასაღებად ანუ ხდებოდა განაწილება შემოსავლების და მას შემდეგ რაც ის დაიკმაყოფილებდა მის სურვილებს ამ წაღებული პროდუქტით, მას შეეძლო გაეცა სესხები, ანუ წარმოეკნა ვალიდა კრედიტი. Მაგრამ როგორც კი მიწა და შრომა ბაზარზე გასაყიდი საქონელი გახდა, ამან სისტემის ლოგიკის დიდი გადაწყობა გამოიწვია. წარმოების შემდეგ განაწილების ნაცვლად განაწილება დაიწყო წარმოებამდე. ანუ კაპიტალისტური სისტემის ფორმულა შემდეგია: ჯერ სისტემაში წარმოიქმნება ვალიდა კრედიტი, როგორც საწვავი ეკონომიკური სისტემის, შემდეგ ხდება შემოსავლების განაწილება და შემდეგ ხდება წარმოების პროცესი. Vali გადაიქცა წარმოების პროცესის მთავარ განმაპირობებელ ფაქტორად, რამაც მოგება გადააქცია უკვე თვითმიზნად, რადგან მის გარეშე მეწარმე ვეღარ გადარჩებოდა. Თუ მატყლის ფასი მოულოდნელად დაეცემოდა ბაზარზე, ან რაიმე ბუნებრივი კატასტროფის გამო მოსავლის მოცულობა შემცირდებოდა, ისინი არამხოლოდ იშიმშილებდნენ, არამედ უზარმაზარი ვალების ტყობაში აღმოჩნდნენ. Ვალები იქცა ერთი სხვა, როგორც მიზეზი უზარმაზარი სინდის შექმნის, მაგრამ ასევე მიზეზი ამ სისტემის დესტაბილიზაციის. Თუცა თუ ეკონომიკის ისტორია რამეს გვასწავლის, მაშინ ეს ისაა, რომ როდესაც ეკონომისტები ყველაზე მეტად დარწმუნებულნი არიან, რომ მათ იპოვეს საბოლოო ფორმულა კაპიტალისტური საბაზრო სისტემის საბოლოო სტაბილიზაციისთვის, მაშინ ჩათვალეთ, რომ ეს ნიშნავს მათი გაბატონებული ეკონომიკური მოდელების დასასრული ახლოვდება. ეს ინსტიტუტი ამ უცნაურ ხალხზე, ეკონომისტებზე, კაპიტალისტური ეპოქის ახალი ტიპის მღვდლებსა და კარდინალებზე და მათ მოძღვრებებზე ბევრი გვაქვს სასაუბრო და ამას რუბრიკის მომდენო ეპიზოდებში გავაგრძელებთ. Მომდენო ეპიზოდამდე. Am სიუჟეტის სრული ვერსია შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე, ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. Შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათ 17:30-ზე 52 პარალელზე.